ერთი რაც მნიშვნელოვანია და რაზეც არ ხდება ხოლმე ხაზგასმა, ეგ არის ჩემი აზრით ერთ-ერთი ცდარი აღქმა, რომელსაც ადამიანებს ეშინიათ, რომ ხალხი გარბის ქვეყნიდან, წარმოდგენა აქვთ იმაზე, რომ მარტო რეჟიმთან დაპირისპირებული ხალხი გარბიან. ეგ არის სრული სისულელე. ნებისმიერ შეუძლია გარშემო მოიკითხოს ამ წუთის მდგომარეობით შეიძლება პირიქითაც იყოს კოცები უფრო მეტი, ანუ კოცების ხარდამჭერები უფრო მეტი გარბოდნენ, ვიდრე წინააღმდეგობაში ყოფი ადამიანები. ყველა გარბის. ის რომ გარბის, ის უბრალოდ ჩვენ გარშემო ჩვენ ხედავთ მარტო იმ ადამიანებს, ვისთან ჩვენ გვაქვს კომუნიკაცია და ეგ აჩენს მაგ აღქმას, რომ თითქოს ადამიანები ის პერსპექტივას ვერ ხედავთ, მარტო ეგ ადამიანები გარბიან და არ არის ეგრე. ერთ-ერთი პრობლემა რეჟიმისთვის, მთავარი პრობლემა შეიძლება ერთ-ერთი მთავარი პრობლემა იყოს ის, რომ ამ წუთის მდგომარეობით და უკვე დიდი ხანია ეს გრძელდება, ამ ქვეყანაში ყველა უბედურია. ყველა უბედურია. ანუ ბედნიერები არც ისინი არ არიან. გასაგებია რომ იქით არის რაღაცა კონტინგენტი, ესეთი რაღაცა ხამი, ქაჯი კონტინგენტი, რომელმაც რაღაცა ბევრი ფული იშოვა და ხო და რაღაცა, არ ვიცი, რაღაცა ევროპის რომელიც წავა, რაღაცა გაერთობა, რაღაცა და ამითი იმაშება რაღაცა ბედნიერების განცდას იჩენს, მაგრამ ეგ ყველაფერი ზედაპირული ამბავი. სინამდვილეში ამ ქვეყანაში ამ წუთის მდგომარეობით დიდი ხანია გრძელდება, ყველა უბედურია. ადრე იყო ხოლმე რომ რაღაცა მეც მithქვამს რომ რაღაც გაჭირებული და უბედური ადამიანი თუ გინდა ნახო მეტროში უნდა ჩახვიდე და მეტროს ვაგონში იმგზავრობდი, ნახა, ეხა აღარ აქვს მნიშვნელობა არც მეტროს, არც საზოგადოებრივ ტრანსპორტს ნებისმიერ იმას, ქუჩაში ნებისმიერ ადამიანები აღარა სამეზობლოში, უბანში, ეზოში, არავინ ბედნიერი არ არის, არავინ კმაყოფილი არ არის, ყველა არის დაგრუზული, ყველა არის უბედური და ყველა ელოდება გამოსავალს. მათ შორის სისტემის მსახურები რო არიან, ფორმიანი მსახურებიც კი რო არიან, ისინიც ეგრე არის. მე ხო ხა შეხება მქონია, რავი, დაწყებული, არ ვიცი, მითი ბადრაგი, სხვადასხვანაირი ბადრაგი, სხვადასხვანაირი პოლიცია, ყველასთან მქონია შეხება რა. და ისიც ვიცი რომ ხა მაგ ადამიანებს რაღაცა ის რომ დავალება რომ იცი დამამტვრევენ თავყბას, მაგრამ მანამ სანამ ეგ დავალება არ აქვს, ესენი ჩვეულებრივ ადამიანები გელაპარაკებიან და არაფერი ყველა ერთ და იგივეს მე მეკითხება ყველა ერთ და იგივეს, რომ როდის გვეშველება და რა გვეშველება. ყველა ფორმიანი ადამიანები ისინიც მართლა საშუალე არიან, ანუ ყველა მართლა საშუალე არიან. სინამდვილეში ეს ახლა ლილუაშვილი რადგან ახსენებთ მაგას მინდა რომ დავუკავშირო, რასაც ხშირად ვამბობთ რომ ეს არის რაღაცა შიდა ამბავი, მე არ მგონია რომ არის კლანების დაპირისპირება, არის კლანების შიგნი აღარ არსებობს, უბრალოდ ივანიშვილი ასუფთავის რაღაცებს, მაგრამ ივანიშვილის შემთხვევაშიც რატოღაც საუბარს ვამთავრებთ იმაზე, რომ რაღაცა ეჭვიანია, ეს ახასიათებდა მართლა ეგრე, ანუ ეჭვიანია მართლა ეგ ახასიათებთ დიქტატურებს, ახასიათებთ დიქტატურებს, რომელიც ამ სტადიაში არის, მაგრამ რატო ახასიათებთ? იმიტომ ახასიათებთ, რომ ხედავენ და ზომავენ და იციან, რომ ყველა უბედურია, ხედავენ და ზომავენ და იციან, რომ ხალხის უკმაყოფილება სუმზარდია, ხედავენ და იციან, რომ მათი მხარდაჭერა თუ რამე არსებობს და კიდევ უფრო ქვემოთ მოდის და ერთადერთი რაც რჩებათ არის ეს კუნთები და ფული, რომ ვიღაცები დააფინანსონ ძალაუფლება ესე შეინარჩუნონ და მეორე მხრივ ეჭვები მაგიტო ჩდება. იმ ხელა უკმაყოფილებას ხედავენ, რომ ფიქრობენ, რომ ვიღაცას თუ დაუგროვდა რაღაც საკმარისი რესურსი, ჯერ ვიღაცებმა ვერავინ მოახერხა, რომ ეს გამოიყენება, მაგრამ ამათმა რო ააფეთქონ სიტუაცია შეიძლება გამოიყენონ და მაკედან მოდის მე ეს ეჭვიანობა და მაკედან მოდის ლილუაშვილების და ღარიბაშვილების და ვიღაცების ციხეში და ბევრი არიან. ეს არ ჩანს ეხლა მე ხო იქ რო ვიჯექი იქ გაქვს, ანუ რაღაცებს რაღაც ინდიკატორები გაქვს, რითიც ხვდები იქ რაღაცა სიტუაცია როგორ იცვლება რა. მაგალითად ჩემ მე ვიყავი დერეფნის ბოლოში, ან ჩემზე შორს მარტო ჩემს ზემოთ იყო სააკაშვილი. 20-ში ვიყავი, მის მერე 22 იყო რა დერეფნის ბოლოში. მე რო დამიჭირეს, ჩემთან მაგალითად ეს ბალანდა საჭმელი ვიცოდი რომელ საათზე მოდიოდა, თქვა დილით რომელ საათზე მოდიოდა, შუადღეს რომელზე მოდიოდა, საღამოს რომელზე მოდიოდა. დაჭერები და რაღაცები რომ დაიწყო ხოცების დაჭერას გულისხმობ რა. ანუ ვატყობდი როგორ იფსებოდა რა ციხე და ჩემთან ბოლოს უკვე რაღაცა 45 წუთით პროგიან მოდიოდა და მე რასაც მივხვდი იყო ის რომ ესე ბევრ ხალხს იჭერენ, ანუ არ ჩანს უბრალოდ, ანუ ვიღაცებს ქვედა დონეზე იჭერენ და რა სიტყვაზე ერთი კვირა უზით, მე ეს ვიღაცას დაადებს ხეს, მე იმას იჭერენ, მე ის უზით, სანამ აავლენ რაღაცა მინისტრის მოადგილემდე, მანამდე არც სუსიატარეს ბრიფინგს და არც გენპროკურატურას ბრიფინგს, როცა აავლენ ვიღაც მაღალ ჩინოსაზე, მე ბრიფინგით გასწავლენ, მაგრამ სანამ ბრიფინგი იქნება იმის თქმა მინდა რომ გავსებული ხარ ვიღაცებს იჭერენ და ესენ ვიღაცებს ადებენ ხელს და სანამ აავლენ ზემოთ ეს არის. ხო და ეგ ყველაფერი არის იმის გამოძახილი, რომ იმათ ჩვენზე კარგად იცის. იციან რუსებმა და ივანიშვილმა სინამდვილეში რა რეალობა არის ქვეყანაში, რა უკმაყოფილება, რა მასშტაბის უკმაყოფილება, რამდენად გაბრაზებული ადამიანები, ისიც ზუსტად იციან მაგათმა, რაც აქედან არ ჩანს ხოლმე, რომ ვინც გარბის, მარტო ჩვენები არ გარბიან, მაგათი ყოფილი მხარდაჭერებიც გარბიან. თუ გარბიან, იმიტომ ეხა მით უმეტეს ამ დაჭერების და იმის ფონზე ვისად მიადგებიან და რაზე დაიჭერენ, კაცმა არ იცის. ამიტომ კი მე მაგ ნაწილში
ის რომ ეს მუხტი არ სულა და ჩვენ უმრავლესობაში ვარ და ორჯერ მეტი ვართ მინიმუმ ვიდრე იქ დარჩენილი ვიღაცები და იქ დარჩენილი ვიღაცები ვინც არიან იმათში დიდი ნაწილი შიშის გამო არის ხა დარჩენილი და შიშს თუ მოხსნი და ეგეც არც არის ერთ-ერთი სტრატეგიული ხაზი იყოს ის ხალხი მინიმუმ შუაში გადმოიწევს შეიძლება აქეთ ჩვენსკენ ქუჩაში არ გამოვიდეს საპროტესტოდ მაგრამ შუაში მაინც დადგება როგორც კი შიშს დაძლევ აი მაგნაწილში მე პრობლემას ვერ ხედავ ეგ არ გონია რაზეც წეღავ ლაპარაკობთ აი საერთო სტრატეგიის შეთანხმება რაღაცები ეგ უფრო მგონია რომ არის გამოწვევა რა მაგას თუ მოვახერხებთ თავარი მათ შორის აი ეს ერთობის შეკრა მათ შორის ძალების გაერთიანება მაგიტომ მგონია რომ ჩემთვის თავარი გამოწვევა არის შიში აი როგორ მაგიტომ დავიწყე რომ მითხარი რომ აი რაც დავინახე ისა რომ ეს შიში უფრო გაძლიერებული არის ჩანს ამ შიშის გაძლიერებას ისინი ცდილობენ მაგრამ რესურსი პრინციპში რა დარჩათ ყველაფერი სცადეს აი მე მგონია მაგაზეც ვიტყვი რა მგონია რომ უკვე მაგ თვალსაჩინო უკვე პიკში არიან იმიტომ ეხლა მაგის შემდეგ რაც დარჩა და რასაც რუსთაველზე ადამიანებს უხსნიდი არის დღეების განმავლობაში არის ეს რომ ტროტუარის დათმობა უკვე წარმოუდგენლად ტროტუარის დათმობა ნიშნავს რომ უკვე სახში ხარ. ამ სახში შეგაგდეს და მიგიყვანეს იქ რომ სახში რაც გინდა ისაკეთი არის. როგორც კი ჩვენ სახში შევალ და ტროტუარზე აღარ დავდგებით, ეგ ნიშნავს რომ შემდეგი ეტაპი, ამიტომ სახში შევალ და რაც გავაკეთებ. უბრალოდ ბუნებრივი მდგომარეობა რა იქნება. თუ მართლა გაგვწია სახლამდე, ბუნებრივი მდგომარეობა იქნება რომ ყველაფერს სადაც რუსთაველზე ვანთხევთ კი და რაღაცა ვღვრით ამ იმას, ამას ყველაფერს გადმოვანთხევთ სოციალურ ქსელებში. მთელი პროტესტი გადავა სოციალურ ქსელებში, იქიდაც არის და ვერო თუ არ ეს იქნება და შემდეგი ნაბიჯი ინტერნეტსაც აკრძალავენ. ხო, მაგის მინდა. რუსეთმა ეს გაიარა და ბელორუსმა ეს გაიარა. ტროტუარის შემდეგ მოდის უკვე სოციალური ქსელები თუ იმეს გონია რომ დარჩება Facebook-ზე ან YouTube-ზე ან TikTok-ზე ან Instagram-ზე და იქ გააგზავნებს რაღაცას. ვერა, ამ ტროტუარზე გომა და ტროტუარის დასვა მაგით არის მნიშვნელოვანი რომ ის თავისუფლება რაც გვაქვს იქ ის მაინც შევინაჩვენოთ. კი ბატონო, მაგრამ შიშის გაძლიერების აი ის ესეცაცილო ამბავი გონია რომ ამჯერად იქიდან გავხსენე. შიშის გაძლიერების ცდილობა და არ აღიქვამ თქვენს ორ დღეში დაბარება სასამართლოში ახალ საქმეზე და ხო კი ხომ არ მე როცა დამიჭირეს აი მათ შორის პრაივატ წამოიყენეს მაშინაც იქიდან გამოვაგზავნე დავწერე რომ გასაგები ამბავი ჩემ შემთხვევაში მარტო ჩემ მე არ მეხება ყოველდღე ეს არ მე ეხება ლაკასაც ეხება ვაშადასაც ეხება ნიკერსაც ეხებათ და ვიღაცებს ვინც შეიძლება ციხეში არიან გარეთ არის მაგრამ იმათაც ეხება ნელოსაც ეხება მაგალითად ჩემს მამუკასაც ეხება და ბადრისაც ეხება ეგ ამბავი ეგ ჩვენები მარტივი გზავნილი რომ ან გაჩუმდებით ან ქვეყნა წახვალთ ან თორემ ნუ ციხე გელოდებათ რა და მათ შორის ციხე გელოდებათ არა რაღაცა სიტყვაზე 7 თვე და 1 წელი და რაღაცა ან 7-დან 15 წლამდე რა და თქვენ გადაწყვიტეთ ახლა გინდათ თუ არა და 7 და 15 წლამდე მე ხო ვიცი რა განცდა არის, იმიტომ რომ მაგ რაღაცებზე ფიქრობ რა, იქ ხდები, პირველი მაგას ფიქრობ ხა. თავინა რომ დამიჭირეს, იქ პირველი დღეები მეტი არაფერზე არ გიფიქრია, რომ ოკეი, 7 თვე გასაგებია, მაგრამ თუ დამიდგა რეალობა 7 თვე კი აღარ არის და 7 წელი არის და 7 წელი კი აღარ არის და 12 წელი არის და 15 წელი არის, მაგ შემთხვევაში ვიღებ თორე იგივე გადაწყვეტებას, ეგეთ რაღაცებს ხარშავ ეგრევე და თან ძალიან სწრაფად მიდიხარ ერთადერთ ლოგიკურ დასკვნამდე, რომ რავი, თუ ეს გადაწყვიტე, რომ რავი, ამ გზას დაადექი, იქ ლიმიტი არ აქვს, რავი, 15 წელი იქნება, რამდენი წელიც იქნება, სულ უვადო იყოს. ხო, იმიტომ სხვა შემთხვევაში შემთხვევაში სუსტი წერტილი გაქვს. თუ რუსებმა იციან რომ შენ რავი 5 წელზე გატყდები ან 10 წელზე გატყდები, 15 წელზე გატყდები, მაშინ გადი გარეთ და გაჩუმდი და გაანებე თავი, იმიტომ რომ თუ იციან რომ სუსტი წერტილი გაქვს, დაგიმთავრებენ მანდ, რაც გიპოვიან და მაგ წერტილზე დაგიმთავრებენ. ამიტომ აზრი არ აქვს, რამდენი რაღაც გადახარშა რომ ოკეი, რავი, იცი რომ 15 წლის მერე რავი, საკუთარ რო გამოხვალ იქიდან, საკუთარი შვილები შეიძლება ვეღარ იცნო და სხვა უცხო ადამიანების გასწრება მოგიწევს ხელახლა. ფიქრობ ეგეთ რაღაცებზე რა, მაგრამ სხვა არის, ეგ ბრძოლა არის, ეგეთი ბრძოლა არის. სხვანაირი ბრძოლა არ არსებობს, ან ხარ ამ ბრძოლაში ან არ ხარ, მაშინ უნდა გაჩერდე. აი მე გზავნე ჩემთვის გასაგები იყო ისე დაწყვეტილი ლაკასტოს გასაგები იყო და ვაშაისო ნებისმიერი ნიკებისთვისაც და ბადისთვისაც და მამუკასთვისაც რომ მაგას გეუნებია რომ ან გაჩუმდი ან წადი ქვეყნიდან ან თორა და ნუ რავი ეგეთი პერსპექტივა გელოდება. ეხლა რაც მითხრეს მათ შორის ეხლა ესე არ დაუმარცვლიათ, მაგრამ ეს პასპორტის ჩამორთმევა და გირაოს ჩამოკიდება და პირადობის წართმევაც, ნუ მესიჯები რაც მოვისმინე იყო ეგ რომ იმის გამო არ გავჩერდი რომ გამოვედი რაღაცას ბრიფინგი ჩავატარე, მაგას მოყვა ეს იმიტომ შეიძლება პარასკევს გაეკეთებინათ, ან შაბათს გაეკეთებინათ, ორშაბათს გაეკეთებინათ, ზუსტად ბრიფინგი იყო 3 საათზე და 2 საათში დაიწყეს ზარები და ატეხეს და პრინც პროკურორი მოვიდა, სულად მომზადებელი იყო. იცოდა ერთადერთი რომ გირა უნდა წარედგინა, მეტი არაფრის აზზე არ იყო საერთოდ რაზე. ჩემზე ლაპარაკობდა ზოგად რაღაცეებში, რომ მე არა ვარ კანონმოჩილი მოქალაქე და თურმე ნასამართლელი ყოფილი ვარ, ორი დღის წინ გამოვედი ციხიდან და ეგ მეტი არაფერი არგუმენტიც არ ქონდა. ეხლა გზავნილი არის ეგ, რომ თუ დამჭირდა, რატო უნდა ეთქვა საერთოდ იქ, მაგრამ ეგ მითხრეს, აი ესე მითხრეს, რომ ხო იცი თუ დაგჭირდაო, არ არის პრობლემაო რაც. მოგცემთო რა. რაც ნიშნავს იმას, რომ თუ მივალდა ვეტყვი, რომ ისე წავედი. ასლამი და ქვეყნიდან. კარგად იყოს ეს ქვეყანა, მიხედავ ყველა თვითვისაც როგორ უნდა საკუთარ თავს, მაგ შემთხვევაში ჩამახუტებენ პასპორტსაც და პირადობასაც და გამიშვებენ. ეხლა პროცესს სტრასბურგში თუ წავალ შეხვედრებზე ცხადია რომ არ გამიშვებენ.